გამარჯობა ხალხო. მოკლედ ეხლა მივდივარ რომ ძრავი გავყიდო. ოღონდ ჯერ უნდა წავიდე საბურავს დავამატო, მერე ფული გამოვიტანო ბარათიდან, იმიტომ რომ ევაკუატორი დამჭირდება დიდი ალბათობით. ძრავს რო გავყიდო მანქანა რო წამოვიყვანო. ხო და ძალიან ცუდი ამინდია. ესეთ ამინდში, აი იმენად სასრიალო ამინდი როა, ძრავს რო ყიდე. ყველაზე მაგარი რაღაცა. დავიძარი მოკლედ, ფული გამოვიტანე. ეხლა დაახლოებით 10 წუთში ვიქნები იქ, სადაც ძრავი უნდა ამოიღო. და ძალიან მალე ვაპირებ, რომ უკვე ახალი ძრავი ვიყიდო. რა თქმა უნდა, 6 ცილინდრიანი, იმიტომ რომ ეს არის 4 ცილინდრიანი და დაახლოებით 200 ცხენს გავცდებით და წონაც ძალიან მსუბუქი იქნება რა. მოკლედ ხალხო, ძრავი ამოვიღეთ. ეხლა არის ძრავის გარეშე მანქანა. ხო და ველოდები ევაკუატორს რო წავიყვანო მანქანა სახლში და მერე გავიქცე სხვა ამბებზე. მოვიდა ევაკუატორიც, ავწევთ ეხლა და წავალ სახლში დავისვენებ ცოტა ხანი, თორე უკვე იმენა შოკში ვარ, აღარ შემიძლია. მოძრაობთ. არა ბრატ. რა. აუ. ნიჩიო შენ? არა რა. მოკლედ ეხლა უნდა დავშალოთ მანქანა უკანა მხარე ჯერჯერობით რა თქმა უნდა, თორე ძრავი რო ჩაიდგმება, მერე წინათ საერთოდ ყველაფერს სკამებს, ქეჩას, პლასმასებს, აირბაგს და რაღაცებს, რასაც წონა აქვს, მოვხსნით ყველაფერს რა. ეხლა ავიღოთ ჩვენი ნაბორი. ეს არის 30 ლარიანი ვასმოის ნაბორი და დაგიშლიათ თქვენ 30 ლარიანი ვასმოის ნაბორით მანქანა. ასი უნდა იჭერს იდეაში. დავშალეთ თითქმის მთელი მანქანა, უკანა მხარეს რა თქმა უნდა. წავედით ეხლა იტოქში. ცოტას გავიკატავებთ სვიფტით. მოვწესრიგდებით თან სადმე, თორე ისე დასხვილები ვართ, რავი და თან მოგიყვებით ამბებს. აი შენაირები მოისპო. ვიცი, ხო ხელები რკიანი არა გაქვს, ესე იგი არ გიმუშავია. დავაი. ახალ ტრეკზე ვართ. ეხლა ტორმოზი და აქ შედეხ. და უკან წადი. დაადგე უკვე.. პროსტო როგორ ისმენთ? 2 წელი. ხო იარსებო. კაროჩე ხალხო, ვაზისუბანში ვინც ცხოვრობთ, მოდუს ფიშკები რო ხო არ და იქიდან. პროსტა თუ ნაჭამი არ გაქვთ, გასინჯეთ ტო ერთხელ მაინც. იმენას არ გაიგე. იმიტომ რომ თუ ნაჭამი გაქვთ, ჩემი რეკლამა აღარ დაჭირდება რა. თქვენ თვე იცით, ესე იგი რა მაგარი რაღაცაა და აი ეს ღირს ერთ ცალი 25 თეთრი, ანუ ძალიან ანუ გვჩუქნიან რა. ეს იყო 5 ლარის ბაზარი სულ. მღაზავებ ხო? იმენა, ყოველდღე ვჭამ და ყოველდღე უფრო გემრიელია ტო, რანაირად. რა გემრიელი ფიშკებია, რა საჭეა აქ. მე მგონი დაისტუკა. თუ დაისტუკა ჭამე ფიშკები მე. მათ დამეკარგე რა. არა, არა, გადაყლაპი ძმაო. არ იქნება სტუკი. კაროჩე ეხლა ზეთს ვასხავთ, რავი, ვნახოთ. ცოტა დაიწყნა რა ხმა რა, ტოს დაუწია აი ტოკში. ხო და წესით არ არის სტუკი რა და იმედია რომ სტუკი არ არის, იმიტომ რომ ძალიან ტეხავს იმენა, ყველაზე ცუდი შეგრძნებაა, ძრავი რო გესტუკება არის. რავი, აი რო გაიგებ რომ კიპო გაქვს რა. და ცოტა დაგრჩა იმენა. ხო და რა ვიცი, იმედია არ არის სტუკი და ცოტა კიდე რო ჩაგესხა არა? ეს ვნახე. კაი, ცოტა ხანში მოგახსენებთ რა იქნება. ესე გაიჩიტა ჩვენ. ხო, ძმა. ხო, ბრატ, ხო. აპგრეიდი განიცადა ცხოვრება. Thank you, ჩემი მანქანა მოგვწონს. მოშორი. შენი მანქანა არც ვიცი რა. როგორ? BMW? ხო. მაშინ კი შავ იასამნისპერი. იასამნისპერი. მოკლედ ხალხნო, სამწუხაროდ სტუკი აღმოჩნდა. ვიყავით ეხა ხელოსანთან და 100%-იანი სტუკია და რას აპირებ? ახალი ძრავი თუ დასერვისება? ახალი ძრავი, ახალი შემართება. ახალი ძრავი რა, ნუ დასერვისება. მირჩენილია რა. ეს ძრავი დასერვისდება. მაგრამ თან დასერვისდება ისე, რომ უფრო ჩქარი იყოს, რა თქმა უნდა, ეხა თუ ხარჯებზე გადის, ბარემ ისე გააკეთებს, რომ რაღაცები შეუცვალონ, ასე ვთქვათ რა. და გამოვა ცხოველი მანქანა. ეხლა არ დაიგრუზო, ბრატ. არ და მაგარი დაგრუზული ეხლა ვინ არ იქნებოდი დაგრუზული. კაროჩე ხალხო, დღევანდელი დღე დასასრულს მიუახლოვდა ისევ. ეხლა ჩვენ დავიშლებით. და მერე ისევ შევხვდებით რაღაცებს გადავიღებთ. ეხლა უკვე აღდგომები მოდის, წინასწარ გილოცავთ მრავალს წაესწარით და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. პაკა.